მოქალაქეების უსაფრთხო გადაადგილებისა და ნაკადების გამტარუნარიანობის გაზრდის მიზნით დედაქალაქის მერია ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მუშაობას აგრძელებს და ნოე ჟორდანიას სახელობის სანაპიროსა და კოსტა ხეთაგუროვის ქუჩის გადაკვეთის მიმდებარედ სატრანსპორტო კვანძის ოპტიმიზაციასაც იწყებს. პროექტის ფარგლებში გზაჯვარედინზე საავტომობილო ზოლები დაემატება, სანაპიროდან ბარათაშვილის ხიდის მიმართულებით კი მარცხნივ მოხვევა შუქნიშნით დარეგულირდება. გზაჯვარედინზე დროის ოპტიმალური მართვის უზრუნველსაყოფად დაემატება საავტომობილო ზოლები, შეიქმნება საქვეითო კავშირი, რაც ფეხით მოსიარულეთა გადაადგილებას უფრო კომფორტულსა და ორგანიზებულს გახდის ტერიტორიაზე, ასევე განთავსდება უსაფრთხოების კუნძულები. აღნიშნული პროექტი ხელშეუწყობს მოძრაობის გამარტივებას, უსაფრთხოების ამაღლებას. დაგეგმილი გვაქვს ჭკვიანი შუქნიშნების პროექტის განხორციელება, რომელიც დაწყებულია და როდესაც დავამთავრებთ, უკვე რა თქმა უნდა, ესეც ხელშეუწყობს ქალაქში მოძრაობის დარეგულირებას. საავტომობილო ზოლები უკვე დაემატა ვეფხისა და მოყმის მიმდებარე ტერიტორიაზე გზის სავალ ნაწილსაც. შეიცვალა შუქნიშნის მაჩვენებლებიც, რის შემდეგაც მონაკვეთზე გამტარუნარიანობა 15%-ით გაიზარდა. საგზაო ინფრასტრუქტურა განახლდა იალბუზის ქუჩისა და ნოე ჟორდანიას სახელობის სანაპირო კვეთაზეც. ყოველდღიურ რეჟიმში ხდება ოპტიმიზაცია სატრანსპორტო ნაკადების და ამაზე მუშაობა. ვეფხვი და მოყმის ძეგლის მიმდებარედ, სადაც შეიცვალა გზაჯვარედინის კონფიგურაცია, რამაც, რა თქმა უნდა, შეამცირა საცობი აღნიშნულ მონაკვეთზე. საგზაო უსაფრთხოების ექსპერტები ამბობენ, რომ ქალაქში ჩატარებული ინფრასტრუქტურული სამუშაოები გადაადგილებას მეტად უსაფრთხოს და კომფორტულს გახდის. ავტობუსის ზოლების დამატება, ეს იქნება გადასასვლელები, ჭკვიანი შუქნიშნები თუ კვანძების კიდევ ერთხელ ოპტიმიზაცია მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ გამტარუნარიანობა გაუმჯობესდეს, ის გარემო, რომელიც იქმნება და ვითარდება დედაქალაქში, იყოს ადამიანის კომფორტზე და უსაფრთხოებაზე მორგებული. საზოგადოებრივი ტრანსპორტის სწრაფი, უსაფრთხო და კომფორტული გადაადგილება დედაქალაქის მერიისთვის პრიორიტეტულია. შესაბამისად, ამ მიმართულებით ახალი საავტობუსო ზოლების დამატება და არაერთი ინფრასტრუქტურული პროექტი იგეგმება.